სად აყრიან აქამდე? მამკლემ შიერი. რატო ხო ჭამ? ეს არის იჭამა, გოგო. ეს არის ციცქნაობა. მე ცორსულად კი არა ვარ, ცარიელ ამ წნილი ვჭამო. შეგიწვა კვერცხი? ჰე. მაღაზიაში გაცუ ხო ორსული ქალი. ხო, კაი, თუ არ გინდა. ე. რა იყო, რა შემოანგრიეთ კარები? ბაკუ, ადე ჩალაგდი, ჩაიცვი და მივდივარ. სად მიდივარ? მიდი საკმელი მაჭამე რამე. მერე თუ გინდა მაპროწიალე რამდენიც გინდა. დაიცა, დაიცა, ციო. ჯერ კარგა ავწონ დავწონოთ, დავალაგოთ, ყველაი გავაგებინოთ რაშია საქმე. ოჯახური კრება არის მოსაწვები. აბა ვინ გვაკლია? სია ხო არ ამოვიკითხო? ნუ მაიმუნობ შენა კაცო. მე ეხლა ეთერაი დაურეკავ. მე მრე მიხოე, შენ კიდე ნე გოგიტაც დაურეკე. დედა რა ხდება, აღარ იტყვი? ჰა? იგე არ ამპასუხობს ეთერა. ეხლა მიხო. თუ ესენი სულ დაგიჟდნენ მართლა კაცო. მე მიხოც არ პასუხობს, მარო. არა, იგე მესიჯი მოვიდა ხო? მოდი იდი მე უზრდელი ესა რა, აბა გოგიტა არ პასუხობს? არა, ამანაც მესიჯი მომწერა. იმანათ იდიო. ეგღა მაკლია, საგამოძიებო პროცესში ვარ დაგირეკავო. მე დედა ენა ცვალოს მაგასა რა ვქნათ მარო? რა უნდა ვქნათ, აბა უნდა დეველოდოთ ეხლა. ყაურმა გაგიცხელო? აღარ არის. არა, კარტოფილს შეგიწვევ მაშინ. გენაცვალე შენ ამ ძახალო, მიდი. რა ხდება კაცო, აღარ იტყვით? მე მოვა ყველა და მაშინ ვიტყვით. არა ამარო. ხო, რა ვიცი. ესეც ესე. სიტყვები არ მყოფილის ქალბატონო სირენუშა, სიტყვები, აუ სირენუშა კი არა, აწუწე ქალბატონო ეთერი. ეს რაები ჩაატარე გახო? მაშ რა გეგონა შენ ჰა? ესე იგი ეს ბედნიერი კაცი კი გადაბრიე კაცო. რა გინდა ორი კურდღელი კი დაიჭირე ერთად. კი, ფულიც გააკეთე და ოჯახიდანაც გაისტუმრე, შეათხელებ სტუმრებს. კი. მე მეორე კურდღელი უფრო მაწყობს მოგელ. ხო? შენ ქალბატონო ეთერი ძალიან მაგათ თამაშობ სირენუშასოს. ძალიან. ო. ისე თამაშობ კაცო რომ კიდევ მეც მოგეცი ფული. მე კი რაღაც ეს მეტყვი ხო ჩემს ეთქო. რა ცუდს გეტყოდი თუ რა იცი კაცო. ისე? ხო. კარგად ვიშოვეთ. მაგათ ვიშოვეთ. ხო. მაგერა მარჯვენა ჯიბეში. აბა? მარცხენაში რო დაგინახე წეღანა რო ჩაიკუჭე. დავამიწყდა. გადავიყიდე კაცო მეც. ცოტა არის აქ დაჩენილი და აქა ჩამეტო და აგერ გადმოვიტანე ცოტა არის აგერ და იმასაც გავყოფ. კი ბატონო, კი. ესე ხვალისთვისა ბევრია ხალხი, ჰა? ხვალისთვის მაცადეთ. ახლა მე გადავხედო სიას ქალბატონო სირანუში ეთერი. ბახალათ გოგო იცით? როგორ არ ვიცი? ხო და ბახალათ გოგო არის აგერ. თურმე გათხოვილე მესამედ კაცო. ხო. და აი კიდე გამოუგდია ქმარს. მე ვიცი, ვიცი. ხო და რა დაიჯინა იცი? ჯადო მაქვს. ჯადო კი არა მაგას. ჯადო მაქვს და მომიცნასო სირანუშამო, მომიცნასო. აბა. მე მაგას ტვინში ვერ აქვს კარგად. ხო ცოტა ვერ არის, ხო? მამეცი აბა ერთი დავხედო. აგერ არის სახელი, გვარები, ტელეფონის ნომრები, ყველაფერი მიწერია აგერ. ხო. კარგი ხო, კარგი. ვაიმე აი ახლა წავედი მე. იმიტომ რომ ვაიმე ცოტა უნდა გამოვიძინო, თორე ამ მკითხალობასა დიდი რესურსი კი, ენერგია მიაქვს კაცო, ხო? ხო, ეს კიდე შეინახე მე. კი, ამას შემინახავ იქ, მაგრამ ფული გავყოთ კაცო ჯერ. მოგება ხო უნდა გაიყოს იმაზე შუაზე. მომეცი, ხო, გადათვალე. 50 50 20 20 20 20 50. ნეტა სად ადის ეს ხალხი ამდენ ხანს? აღარ შემიძლია უკვე რა არის. დედა, მე შენზე მეტად აღარ შემიძლია. კარგი ეხლა თქვით, რა მოხდა კაცო, როდემდე გელოდოთ? ორსულისთვის ნერვიულობა არ შეიძლება. ხო, შვილო, ხო იცი რომ შენი ნერვიულობა არ შეიძლება? ხო და ეგ არა ვთქვი ამ წამს. მე თავს აგატკიებს კაცო. მოკლედ შვილო, მე და ციელა ხო ვიყავით იმ მკითხავთან, მოგელისთან რომ მუშაობს ნახევარ განაკვეთზე. ხო და იმ მკითხავმა უთხრა რომ ციელასა რომ შენ და ბაკურაო ნუ ხართო თითილო კაანთაო, საქმესო აფუჭებთო, ხო? მკითხავს ვინ ეკითხება? თვითონ მიხო არაფერს ამბობს. ეგ შენთან არ ამბობს თორე. ზურგს უკან კიდე არ ითვლება. ვითომ რათაო, რათ არ უნდა იყო თითილო კაანთსაო, ჰმ? მოკლეთა, თითილო კანცა დიდხანს არ გაჩერდეო, იმიტომ რომ სივიწროვიაო და ბალღი კიდე დორბლიანი დაიბადებაო. რაო? მე შენც და ყრუდი შვილო. ჰა. მერე რა კაცო? წიგნი გადაშლითი გამაადგება. დაისველებს თითსა, გადაფურცლავს. თან ნაკითხი იქნება. არ მინდა ეხლა ეს იუმორი. ჩაალაგეთ ბარგი და წადით. მართლა დორბლიანი არ დაიბადოს ჩემი შვილი. მერე შვილო, შენ არ წამოხვა? ჭიშკრამდე გაგაცილებთ. ჰა? ჭიშკრამდე გაგაცილებთ, ჭიშკრამდე. იმ კითხავს კაცო, ჩემზე არაფერი არ უთქვია და მე აქ დავრჩები და გოგიტაც. აჰ, კაცო, შენ კიდე რატო უჯერებ იმ კითხავს, გოგო, რატო? ბაკური, იცი რა მითხრა მკითხავმა? მე და შენ რომ მამიდაჩემთან ვიყავით ვაქირში და შენ რო დათვერი და გაჩუნდი! ჯერა! წავიდეთ და წავიდეთ. ნანუ, მაიტა ისევ შეწვი რა ეს ძეხვი და კვერცხი, თორე გამარჯობა კაცმა აჯაფს ამდანი. კიდე მე დამაყრალა რა. ცეცხლი ჭამეთ თქვენა რა. ერთ სანთში ერთხელ სუფრებს მაშლევინებთ კაცო. დეგეცა და ჩემი თავი მოგელაჩან. ხინკალი მინდოდა. მეც მინდოდა ხინკალი, მაგრამ ის ქალი იმითანა იყო რომ ვინ ქალი ბიჭო? მე ხს დაგცემთ ორივესა, ვინ ქალი მეთქი? აა მოგელა თავიდან მკითხავი ქალი მაიყვანა ფულს აკეთებენ. აი მე კიდე შეეშინდა ცანგალა და გემემექცა. გაჩერდი კაცო იმითანა თვალებით იყურებოდა რომ დამანებე თავი ოღონდაცა რა. ეგეთი კუანა როგორ ახარ შენ მართლა კუო რას გიზამდა ის ქალი? რასა და ჯადოსა. ჯადოსა არა გიპნოსსა კიდე მართლა ცანგალა ხარ რა. ბიჭო, მართლა ეგეთი კარგი მკითხავია, ჰა? ყავაში მეც ხო ჩამიხედამს. მაქალ ფული მიეცი ყავაში კი არა ჩაისით ჩაგიხედამს დედა. ხო და წავალ. მოიცა კაცო სად უნდა დახვიდე კაცო სულ რომ მაგარი იყოს ეგ ყველაფერს ხედამდეს ფული ღირს. ღირდეს მერე ბიჭო ფული არა ღირს ბედის გაგებისთვინა. ო გაგექცა ცოლი გაგექცა თუ არ გაუშვა არ გაუშვა. რა კიდე ეტიე თორე მართლა ეხლა. ჰა რას რებს ეუნები ჩემ დაცავი რატომ აგრე ილანძღე? ვეღარ გავიგე კაცო რა გავაკეთო რა. რა გაგიტო ღვინო დაასხე ვინო? მაგიტო ავდექი მაგრამ აბა ისა რა ქვია. შენ კიდე ქალო მიდი ჰა წადი მიდი მკითხავთან თუ სად მიდიხარ? აი ეგ მოდი მოხედვა გვინდა კაცებს კაცო ღვინოა პურია საქმიანია. დედა ვატირე ვეღარ გავიგე რა გავაკეთო რა. ხან თქვი ხან არ თქვიო ვერ გავიგე რა. აბა, კარგად. მარო, კარგად იყავი. ეთო შვილი. კარგად,ციო. მე გვენატრებით. მიხო საცა? მიხო საცა, მაგრამ გადმოდით ხოლმე, გადმოდით. ცოტა ხნითა, ხო. უთქვენოდ გაგვიჭირდება ძალიანა. ეთო, ეთუნი შვილო, მალე გადმოდით, ხო? სად უნდა გადმოვიდეთ, კაცო, აქედანაც მალე უნდა წავიდეთ. სად უნდა წახვიდეთ, შვილო? ხედავ, მარო, შვილებსაც აღარ უნდივართ. როგორ არ გვინდიხართ, მაგრამ შორიდან უფრო დაგაფასებთ. და ახლოდან რაღა გიშლისთ ხელს? წამოდი ქალო, ადე, გეყოფა ამდენი ცრემლი. წამოდი რაღაცა საჭმელი მომიმზადე, მშია. ისე გვეჭამა და ისე წავსულიყავით. ხო, მართალია, აი შევწევ კარტოფილს თუ დარჩა კიდე. არ შეწუხდე, მარო, გენაცვალე, აი გადავალ სახლში და რამეს მოუმზადებ, არ შეწუხდე. ხო, თუ გახსოვს კიდე ციო, თუ არა და დარეკე და შეგახსენებ. მე, როგორ არ მინდა აქედან წასვლა, როგორ არ მინდა, მაგრამ მეშინია ბალღი, შვილი, მართლა არაფერი დავმართო იმას. აი, კაცო, იქნება და ტყუის ის მკითხავი, ა? არა, ბაკურ. არა ტყუის. არა. ვერ გიყურებთ, როგორ მიდიხართ. გული მიჩუყდება. მე. ადე, წამო თუ მოდიხარ, წამო. წამოდი. აბა, კარგად.. მართლა ესე თქვა მკითხავმა თუ შენ ათქმევინე? არა გო, პირველად ვნახე. აი მე გული გამიხეთქა გო, ჯოჯოხეთიდან გადმოსულსა გავდა. ეგრე თქვა. რა კაი ქალი ყოფილა. მაგრამ კეთო, დაიცე. ისა რა ქვია? კი არ უნდა გეუბნებოდე შვილო, მაგრამ კაცო, მაგათ მაგდენი ბარკი არ მაუტანია აქ რომ მოვიდნენ. ეხლა ორი იმდენი წაიღეს. აი მე დედა არა უშავ რა. ოღონდ ეგენი წავიდნენ და ორ მაგდენს გავატან კიდე თუ მინდათ. კარგი, მოდი. აბა. აი, მაგათა მე რას ვუზავ, მაგათა მე აკურავ ბიჭო, მე როგორ უნდა გამიპექო. ეგ აქ აგდია ერთ ძიბიდონი ესა. ოი! მოდი აქ. მიხოციაო. სახლში მიდიხარ? სახლში მივდივარ. სახლში რა მინდა რა, სახლში ვერ წავალ. ჰა? რა ვიცი, მეც იქ მოვდივარ და მეთქი შენც იქ ხო არ მოდიხარ მეთქი. რა ბაკურა ბიჭო? რის ბაკურა ბიჭო? გინდა თქვენ საერთოდ ამოხტე შარვლიდანა, ჰა? რა ბაკურა მიხოციაო, მამაჩემმა გაგაბრაზა? მამა შენმა კი არა, ბალღმა. ბალღმა კი არა და შენა და შენმა ცოლმა. რათა მიხოციაო, რა დაგიშოვეთ, ჰა? რა ბაკურა ბიჭო? რი ბაკურა? რა დაქცე თავში რა ბაკურა როგორ უნდა დაარქვათ, ჰა? რას ამბობ მიხოცია, რა ბაკურა კაცო, მე და ეთუნას გოგო გვინდა, ხო? ესე იგი ორ მაგათ უნდა გაგინოთ თქვენა. მამის ჯო, თან გოგო გასცეს და თან ბაკურა დაარქვა გოგოსა. თქვენა შვილო ხო არ გინდათ ეხლა მრად გამაგიჟოთ აქ? მამისმინე მიხოციაო რა. ჩვენა საერთოდ არ გვილაპარაკნია სახელზე რა. რა ბაკურა კაცო, საიდან მაიტანე რა ბაკურა, ჰა? ჩიტმა მომიტანა ამბავი. მიხოციაო, ჩიტებს ელაპარაკები? შენა ეხლა იცი რას გეტყვი შენა? გამა სახლში და გაჩვენებ ვის ველაპარაკები. ბაკურა. მოვდივარ ხო რა ვიცი. ბაკურა შენა. რა კარგია სიწყნარე რა. ისე ცოტა გული კი დამწყდა გო. მე მენატრებიან. მაგრამ სიწყნარეც რომ მენატრება? სიწყნარე შენ მერე ნახე, ცალკე რო გადავალთ. ეხლა ნერვები არ მამიშალო იცოდე. ოიმე, რა სიწყნარეა? სად აყრიან? წავიდნენ ბაღურა და ციალა. უკვე? უკვე კი და მართლა თავისით მოიფიქრეს თუ ვინმე უკან ნახათ? კითხავმა. კითხავმა, არ გამაგიჟოთ ეხლა? ო, იგე მოგელისა რომ მკითხავი არი, მე და ციალა ვიყავით იმასთან დაციოს უთხრა რომ შენ და ბაკურაო თითილოკაშვილების ოჯახში ნუ ხართო თორეო ბალღიო დორბლიანი დაიბადებაო. მე რას ამბობ და აი ეგა ყოფილა თუ ყოფილა მე მკითხავებისა არ ამჯერა, მაგრამ აი მე რა კარგად უთქვამს ყველაფერი, მერე რაო? აი ჩემი აზრით მაგ ქალს პატივი უნდა ვცეთ. ხო, და სადილი ხო არ გავამზადო რამე და გადმოვიპატიჟოთ, ჰა? ვინმე არ არის საჭირო. მე არ გაგვიშინაურდეს აქა. ხო, კარგი. მაშინ ყავა დავლიოთ და კაცებიც მოვლენ. ვინმე ყავა აღარ მიხსენოთ. ვინმე აზამ და ნორამ იმდენი ყავა მასვეს, რომ აი წნევა მაქვს შვილო აწეული. მაშინ ჩაი. ჩაი კი ბატონო, რამდენიც გინდათ. ვაიმე მამაჯან, ვაიმე. მე წელი მტკივა, რას ვიყურებთ ხო წელი. სად არის კამა? რა შენ საქმეა? გადი შეგეუბნები ტელეფონი, არა მაქვს სალაპარაკო. გატყუეს ნამდვილ გული მიტოვა აქვს ამ კარგ ძაღლს ამ. შენა ვერ გავიგე, ჩემკენა ხარ თუ იმისკენა? მე იმისკენა ვარ, ეხლა კარგად დაგზურგავს და მე კიდე სერს უყურებ. ალო. მოვაგებ ნანულა ვარ. ეგ მკითხავი კიდე მანდ არის? ნანელი არა ნანულის ვენაცვალე. წავიდა გოგო უკვე რამდენი ხანია დაამთავრა უკვე საქმე და წავიდა უკვე წასულია. კარგი ხო, დილით მოვალ მაშინ. სად მოხვალ კაცო დილით? დილით რომ მოხვალ უკვე როგორ არის იცი? ჩაწერები აქვს უკვე გაკეთებული, აბა. მე რას ვიზამ იცი? ხვალისთვის ჩაგწერ მე შენ 2.5-ზე. გაწყობს? შენ როცა გინდა მაშინ ჩაწერე და მე ხვალ დილით ადრე მოვალ და მიმკითხაოს. დაგამყოფ მაგ მაღაზიასა თავზე იცი. რას ქვია შენ ამომიტრიალებ მაღაზიას? როგორ მელაპარაკები მე შენ? ჰა? გინდა ჩემი ძმა დაგალაპარაკო? არა, ახლა ბატონი ვარდო არ დავალაპარაკო კაცო, რა საჭირო არის შენ ხო მელაპარაკები მე შენ? ხო და შევთანხმდეთ და დავამთავროთ ამაზე საუბარი. ზეგ მოდი 2.5-ზე და მივაღები ამ შევთავს გეუნები 100%. მე როცა მინდა მაშინ მოვალ. კარგად იყავი რა. დედა ეს ვის გადავეყარე კაცო ა? ვერ გავიგე კაცო, მკითხავია თუ პრემიერ-მინისტრი. ამინდომ აქა ჩაწერები. კარგი ქალა, შენ კიდე რა შააღონებული. მართლა გჯერა ეგ მაგ მკითხავის ა? როგორ არა მჯერა ბიჭო? აი ერთხელა დედასა ერთმა ქალმა უმკითხავა და როგორებიც უთხრა ჩვენზე რა, აი ეგეთები გამოვედით. ჩემზე არაფერი უთქვამს. შენზე? შენზე არაფერი. ჩემზე უთხრა, ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე დაქვრივდებაო. მოიცა კაცო, რაღაცა ვერ გავიგე თუ მამესმა. რო გაიგებ, გვიანი იქნება. მაიცა, ვერ გავიგე. რა უთხრა მკითხავმა დედასა? უიმე ლამაზი ბიჭი და გოგო გეყოლებაო მაშ. ხო და აი როგორი ხასიათებიც გვაქვს, ეგეც უთხრა ბიჭო და ყველაფერი ახდა. დაიცა კაცო, ყველაფერი უთხრა მკითხავმა როგორებიც იქნებოდით და მაინც გაგაჩინათ დედა თქვენმა, მაგრამ ყვარები ხართ ხო იცი? ნანულ, ტყავის კურტკა გაქვს? არა. მოდა გავაზრობ ტყავს აი ამ ძაღლსა და შაიკერე როგორიც გინდა ეხლა. მოიცადეთ კაცო, ვიხუმრე ხო იცი რა ხუმრობები ვიცი ხოლმე. რა გავაკეთო ეხლა? დააცხი ბიჭო, რა უნდა გაკეთო? ვერ მინდა მამა, მარისთვის რა ვარ ხა, მარისთვის ვარ ახლა. ო. დედა, ამდენი ხანი რას აკეთებდი შენ და ქალებთან, ხო? მე შევყევი შვილო ჭორაობასა. ისევ ხო არ დაელანძღე? ამჯერად არა. ჭკვიანად იყვნენ. ხო. ბიჭო, რა მებლავნები ფეხებში? შენ შობენ ძაღლო. გაიკეთე კარები. მოვდივარ, მოდი კაკა ეხლა სულ ყველანი აქა დროზე. იღე, სულ ყველა აქა ვართ და რა იყო, ჯო? როგორ თუ რა იყო? მაი ბაკურა და ჩემისა ციალა სად აყრიან? ეგენი თავიანთ სახლში არიან და რა გაყვირე? შენა მამაი ნუ ელაპარაკები და ნუ უტვიანებ ვენასა. მე რასაც ვამბობ ეგრეა ესა. დამიკნეთ ეხლა ყური. ბალღო რო ვინმე ბაკურა დააქვაი, იქა მე ის დედის მასა გამგება გაიგოი. საიდან მოიტანე ერთი რომ ბაკურას ვარქმევ? საიდან მოიტანე? ხო. საიდან მოიტანე ეგა? გულმა მიგრძნო. ეგრე ვიფიქრე. ეგრე ვგრძნობ. რას ამბობ? შენ იმას ვერ აგრძნობ, რომ სახლში როდის მოხვიდე და აი 7 თვის შემდეგ რა მოხდება, როგორ მიხვდი, ჰა? ნუ იცინით აქა! სიცილე არ გავიგო აქა! დაიცა, კაცო. შენ იმ მკითხავთან ხო არ იყავი შემთხვევით? რა მკითხავი, ქალო? რი მკითხავი, რა მკითხავი? ეს საიდან მაიტანე მკითხავი და ისა და ეს მკითხავი და ეს მკითხავი? მე მოგელა ერთად არ ვყოფილვარ დღესა. დაიცა, მას საიდან იცი რომ მოგელასთან მკითხავი ზის? საიდან ვიცი მოგელასთან რომ მკითხავი ზის? მკითხავი იქა, მოგელა ეთანა. როგორ არ ვიცი კაცო, მე ყური მოუღე მკითხავები დედა მე გაიგე? ნუ იცინით მე კი აქა. მე ჩემი ვტყვი და კარგი მე. ბიჭო! მე ეხლა პაპი რაღაცა უნდა გითხრა შინა და ძალიან არ გამიჯავრდე იცოდე. მკითხავთან ვიყავ. არა, ნუ ჩემით რა წამიყვანდა იქა. მოგელათან ვიყავი, გეფიცები შენ თავსა და იქ დამხვდა იქ არის. არა, ბიჭო, რასა, ბიჭო, ყავა თუ დემელიო, რაც გინდა ის დამაკიდე ზედა. კარტი გაშანა. არ მინდოდა მეთქი დამაძალა. ახ ბიჭო, იგრე ყველაფერი ნაღდი მითხრა. მაგრამ შვილი-შვილიო, ბაკურა იქნებაო, ეგრე დაარქმევენ შენებიო. მაშა ბიჭო. კინაღამ ჯიგარია მე მეგლიჯე თავისით. ეტყობა ეგენი, უჩემოთ აი ლაპარაკობენ ჩუმჩუმათა რაღაცეებს, აგე? პუტინი და ტრამპი ვით ჩახვდნენ ერთმანეთსა. მე კიდე ნაოხში ფოთდი ევროპასავითა, მაგრამ ექნა. იო, ყველაფერი მართალი თქვა და იქნება ეგ მაინც ვერ გაარტყაი. რა საკავტათა რო იცოდი ეგ ჩემის გადაღრეული ეგა. მიხო. შენა რამდენჯერ გითხარი მე რომ აი ეგ პაპაი რო ველაპარაკები, ნუ შემოივარდები ხორმე და ნუ მაიწყვეტინებ. კარგი რა, მიხო, ნუ ნერვიულობ კაცო, ხო იცი რომ შენზე ნერვიულობა არ შეიძლება. ეჰე. რათ არ შეიძლება გოგო? მიმალავთ რამესა? უი მე ფუ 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 რებს ამბობ კაცო. ნერვიულობა არ შეიძლება ზოგადად. რა კი? აბა. რა სიახლეს ეხედავ ეხლა ჩვენ სახლში? საყვარელი დამიმალე კრავატის ქვეშა. მე კარგად დააკვირდი აბა. შაბრუნდი? ძველებურად არის მან და კრავატები შეაცვალე, ჰა? არა და ისევ იგივე ეგ, მაგრა კი რა ჯუნობს, მართალი ხარ, გამოსაცოლელი. ვის ვერ აიხედავ ბიჭო სახლში? ვერ ავხედავ ეგე? პაპიჩემსა. ნეტა ზოგ-ზოგიერთი დანახვას, აი ეს დამანახა ისევ ცოცხლად. აი მე გედეშვა ისევ კვდრებში. ბაკურასა და ციოს აი ხედავ სადმე? მარო, ეხლა რა იცოდე არა მაიმაო. გაყარე ეგენი სახლიდანა? მე არა, კაცო. იგე მკითხავს უთქვია რომ თქვენაო თუ მანდ არჩებითო, ბალღიო დორმლიანი დაიბადებაო. ხო, აიღეს თავისი ბარგი და გაქანდნენ უცებ. რა მეუბნები გოგო, ესე იგი ობორნიაში ურიგო ჩავარდები? აი დედამოვა. და დილით კიდე მაცივარს რო გამაიხსნი, საჭმელი დაგხვდება იქა და არა ბაკურა. ბაკურას დედა კი მოდი გოგო, მოდი დავწეთ ბევრე მარტო გები თუ არ ჩემი შულო მაიმუნ შედა. იგე. მე ვინმე ვინმეს უჭირავს თუ ვინმე ზის აქა? დაკავებულია ეთერა ბაბო, დაკავებული. ვინმე შენა ხარ შვილო, რა არის ეგრე დილა ადრიანად რო შევარდები ხოლმე რა? რავი, სამსახურში მეჩქარებოდა და შენ სად დაიჩქარო? მართლა ხო არ უნდა ნახო ის მკითხავი, ჰა? რა მკითხავი შვილო, ტუალეტშივე შემოვსულ ვარ და. ვინმე რა ხდება გო? აქ ისევ რიგია თუ რა არის? დიახ, თქვენი სიძე ბრძანდება შიგნითა, ხო? იღე, მაგას კიდე გასაღები აქვს თუ რა არის, რომ ვერავინ ვერ ასწრებს შესვლას? აი ეგეთი სწრაფი შევარდნაში როა, ნეტა გამოვარდნაშიც იყოს. მალე შვილო, მალე მიდი. გამოვალ, ხო, გამოვალ, კაცო. ეთერა ბაბო. მართლა მიხვალ მკითხავ თანაა. მკითხავ თანა რა ჯანდაბა მინდა შვილო, ჰა? უიმე, შენა ფეხმძღობელა აკეთებ, ჰა? კარგი რა, კარგი რა. ვაიმე, ეხლა დამიწყე შენა გამოძიება აი მან საპირფარეშოდან. ვაიმე, კარგი რა, დედა დაანებე თავი. გოგი, რამე ხო არ გიჭირს შვილო? არაფერი, მანოდეით, რა უნდა მიჭირდეს? დაიცა დედა, ცუდად ხო არა ხარ? არა, კაცო, კარგად ვარ. რამე ხო არ გინდა კაცო? ვაიმე, მადლობა რა, მადლობა, სამსახურიდან გავაგრძელებ. გეღისა, გამოსვლა. მიდი. დღეს დიდი დღე მაქვს, დიდი. კლიენტებს ველოდები სამ სხვადასხვა ფრონტიდან, აბა. მკითხავობა, პროდუქტები და ხინკალი და სასისკი. ხო. მთავარია ახლა მე იმას უნდა უთხრა ის ქალბატონ სურანუშას, რომ კლიენტები არ დამიფრთხოს კაცო, ყველას კარგები უთხრას, კარგები, ხო? კარგს რომ მეტყვიან, ხო, მაგერ იქისებენ რაღაცას. სუფრას გაშლიან აქ. ხო, თუ სუფრას არ იშლიან, პროდუქტებს ხომ იყიდიან კაცო. აგერებ აქ პროდუქტები, კი. ალბათ მკითხავობა უნდა. ან ხინკლის შეკვეთა უნდა, ხო? შენ რომელს ფიქრობ მოგელი? ა? სადოს არ ჩირობა, კაცო, კლიენტი არ დავკარგო. ალო! ალო! კაფე, მაღაზია, მკითხავობის სალონი შემოგისმენ! და ეგ ყველაფერი ერთად. მისმენ ბიჭო? კი. ვინ ხარ კაცო შენ? ხო, ვეღარ მცნობ წიე? ბარმენა ვარ ბიჭო, არავიძე. პარმე შენ ხარ ბიჭო? სულ არ გელოდი კაცო, სულ, ხო? ნომერი შეცვალე ხომ? ალბათ ნომერი გაქვს შეცვლილი, კი? მე რა შევიცვალე, ეგ არ არის ბიჭო შენი საქმე. შენ რო ჩემი ვალი გაქვს და მე მალევე აი ეგ არის ჩემი საქმე ზუსტად. სადაც ხარ, შენ ჩემი სტრამპა ცუმპა სად? რომელი ვალები კაცო? მე შენ ეგ არ გაგისტუმრე? მე მახსოვს რომ გაგისტუმრე. მე რა ვიცი ბიჭო რატო გახსოვდა დურაკი ხარ შენ ან აფერისტი? რასაა შენ რომ ლაპარაკობ? ა? პარმენ, რას გეტყვი იცი? ბიჭო, ეხლა მთლიანად დადებით პალასაზე არა ვარ და რა არ ვეცადე კაცო? რა არ ვეცადე ბიზნესი, შბიზნესი, მაგრამ არ გამართლა ბიჭო არაფერმა, ხო? ეხლა ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ, პარმენს ვერ დაცვალე. მაცადი ერთი კვირა. ერთი კვირა მაცადე და გაგისტუმრებ ყველაფერს, კი? რამ არ გაამართლა ბიჭო, შენ ვის ატყუებ, შენ ვის ატყუებ ბიჭო, კაფეო, მაღაზიაო, სალონიო, იმდენი რამე ჩამოთვალე და ეგ არ არის ბიზნესები? ფული დამიბრუნე გეუბნები, მე შენ ენაზე გეტყვი ახლა. შენ ახლა მასეთ ტონში თუ უნდა მელაპარაკო ხომ? მე გაგითიშავ ახლა ტელეფონს, მერე დავბლოკავ შენს ნომერს და მერე ვნახოთ ერთი როგორ დამელაპარაკები და როგორ მომძებნი, ხო? თან არ გეტყვი ბატონო. არ გეტყვი ფშავხევსურეთის რომელ რაიონში ვარ. ხო და მეძებნე მერე რამდენიც გინდა. ხო? კარგად ბრძანდებოდე. ვინაა კაცო ეს? ვინაა ეს ხო ვერ მოვიცინე ეს პარმენი, ა? ამდენ სად გაახსენდა კაცო სამი წლის წინანდელი ვალი? აუ. მოვიდა მკითხავი? კიდე შენმა? სად აგდია მეთქი კაცო აქამდე? აგდია კი რა ცოტა წესიერად ილაპარაკე თუ არა გაგიკეთებ ჯადოს და მერე ნახავ შენ და იძახე სად აგდია? ჯადო აქეთ არ გამუკეთო რა. სად აგდია მეთქი კაცო მინდა რაღაცეები ვკითხო. რა უნდა კითხვა კაცო აგე რა შეხედი აგე რა. ქალბატონი ნანული. ქალბატონი ნანული კოლას მეუღლე მიწერია. აგერ ხარ შენ. ხვალ ხარ ორის ნახევარზე მოსასვლელი და მოდი ორის ნახევარზე. მომისმინე კაცო. აი ეგ ვინც გიწერია პირველი არა? აი ეგ წაშალე და ჩამწერე მე. გასაგებია? დადევი ეს რვეული აქ. დადევი რვეული რო გეუბნები. რა გინდა ეხლა ვარდუას უთხრა? უთხარი! მიდი ჰე უთხარი მიდი! და ორივე ჩაგაყუდებთ ვირის აბანოში და ნახავთ მერე თქვენ. აგერ გამოიწე ცოტა. აგერ მოდი. მიდი ერთი ყავა გამიკეთე რა. Подумаешь. ერთი მითხარი შენც ფეხმძიმე ხო არა ხარ ჰა რამქანა? მე გოგიასი მაინც შეგწხვეს, აგე გიყურებს. მიხო და მარო. ხო ვარ, შუშა ბანდის ვამდივი. კი, ჩემი ძმაკაცის სიდედი რომ არ იყო, გაგიბრანჯებოდი პატარაში. და მე მეგონა თუ გაგვიგოთ და შემეშინა არა, არა, არაფერი გაუგია რა. რა მორზეს ამბანე და ჯურჯუდეთ მაგრამ. კოლა? კოლას რათა ჩაგრამ, ა? რაო, სახელიც აიცი? პირადობაცა ჩანს მანდა. ჩემი დაქალები მელოდებიან აზა და ნორა. ვინ აზა? შენ კლასელი რო იყო? ხო. თერე ახლა არ გამაგეჯო. აზა შარშანან დაუმარხე.